მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ისევ დაგიბურდით მორიგი ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Red Dead Redemption 2-ს. ვინაიდან წინა ეპიზოდი ყველა ძალიან მოგეწონათ, დღესაც ვაგრძელებთ ლეგენდარულ ცხოველებზე ნადირობას. ეს ვიდეო ფიქრობ ძალიან საინტერესო გამოვა, რადგან ვიდეოს ბოლოს ვაპირებ, რომ მოვკლა ყველაზე საშიში ბანჯგვლიანი და საიზღაი ცხოველი. ამ ვიდეოს დალაიქებ არ დაგაუწევთ, ვეცადოთ რომ მოვიყვანოთ ეს ვიდეო 700 ლაიქზე. არხიც გამოიწეთ, რადგან სტატისტიკა როგორც გვიჩვენებს, ძალიან დიდ რაოდენობას მაყურებლების არხი არ აქვს გამოწეული და გაზიარების გლახსაც დააჭერთ, გაუზიარეთ ნებისმიერ თქვენ მეგობარს, შეიძლება იმ თქვენ მეგობარს საერთოდ არ აინტერესებდეს ეს ვიდეო, მაგრამ მაინც გაუ ზიარეთ, ეგ ალგორითმს დაეხმარება, ძალიან ალგორითმს შევაყაროთ თავი მეგობრებო. სრულიად სხვა ცხოველზე მივდიოდი, მაგრამ ლაპარაკში ვაიმე რამდენი მგლები არიან. ვახშჯერი ხوار მეღადავები. სრულიად სხვა ცხოველზე მივდიოდი რეალურად და უცებ აღმოჩნდი მგლის ტერიტორიაზე. ეღა ბიჭო, იქ რამდენი მგლები დავინახე. პირველი ნაკვალევი დავაფიქსირეთ, ეხა უკვე გადავდივართ მეორე ნაკვალევის ძიებაზე. აგი, მეორე ნაკვალევის დავაფიქსირეთ. ოღონდ ბიჭო, იმ მგლებისა მეშინია, ანუ ერთ გელს მოკლავს კაცი რაღაცნაირად, მაგრამ ეგ უტოკებას რო დადიან, მაშინ არიან მაგრები ბიჭო. წალწალკე, კურსღლები, სიმონ. აქ ნაკვალევი ხო იყო, წეგან დავინახე და ეხა კარა. ვაფშე რატომ მოიღრუბლა ძმა, ანუ რატო მაშინებს Red Dead-ი? ბიჭო, ნახეთ მესამე ნაკვალევი სად დავაფიქსირე იმენა, ანუ აქ რატო არის მესამე ნაკვალევი? ტიპი ჩავიდა დალნივასტოკში იმენა. არა, ხო არ გადაობ, ნაჭამი ის არის, აქვე კურდღელი თუ რაღაცა, ანუ ეს შეიძლება კურდღელი მგონია მე თორე კაი დიდი რემი იყო ეთქობა და ეს გამორჩა. სადახარ აქ არის? ანუ იმენა ახლოს არის რა. იმენა ახლოს არის და ეხა საიდანაც გამომიხტება. სადახარში დამპალო ცხოველო. ხო არ მეღადავები? არა შენი, არა. კოდი შედამპალო. ერთი, ორი, მოკდი, შენ არ მოკდე არასდროს, მოკდი. ვაი მე ხوار ხატაო. ვაი მე გული გამისკდა ჩემი კაი. ანუ ხალხო ხელს შეხედეთ, ხალხო როგორ მიკანკალებს. ბიჭო, ესეთი რაღაცეების მეშინია რა. ანუ ცხოველს მოუკლავ ბაზარი არ არის, მაგრამ ეს ჯამსკიარები მეზიზღება რომ მომდევენ. თავში ვესტროლეტებს 4 ის არის და ძლიერს მოკდა. ვაი მე გავსკინოთ, ძმაობ, ლეგენდარული მგელი მოკლულია. პირაპირ მგელსა რომ ვეტაკე ხახაში, რასაც ქვია. მაგრამ კარგია რომ კარია, პირველი ლეგენდარული ცხოველი მოუკარი Red Dead-ში. ეს მგელი რატომ ხარ სეთრი მახსოვს, არა შავი ყოფილა თურმე. ანუ ეს მგელი ძალიან ბევრჯერ მყავს ახლა მოკლული რა, დაჟე ვიდეოებშიც კი, მაგრამ შულდესით პირველად მო კალიდა, ასე ვთქვათ, პირველი რეაქციები იყო ჩემი. ანუ ტყავია თუ დააგდეთ, მაგრამ ტყავია. სხვა და ჯორის მეგობრებო, ჩემი დიდი რეკომენდაცია იქნება, როდესაც მიდიხართ რომელიმე მტაცებელზე სანადიროდ, თქვენი ცხენი მოშორებით დატოვეთ. მართალია ლეგენდარული მგელი მოუკალეთ, მაგრამ ყველაფერი წინ არის. შემდგომი ცხოველი, რომელზეც მივდივარ, ეს არის ლეგენდარული ლოსი და ვფიქრობ, რომ ლოსის მოკლა საკმაოდ რთული არის. მართალია მგელი იყო უკვე და მგელი შედარებით უფრო რთული არის, თუ არ მოგატყობთ ვიდრე ლეგენდარული ლოსი, მაგრამ ლოსი საკმაოდ ფრთხილი ცხოველი არის, მინდა ეგ აღვნიშნო და ძალიან მარტივად შეუძლია გაქცევა. რედეჩი მტაცებლის მოკლა უფრო მარტივ არის ვიდრე ესეთი ლოსის მაგვარი ცხოველების, იმიტომ რომ დაცებელი როდესაც გაიგებს რომ შენ მის გარშემო ხარ, ეგრევე შეტევაზე გადმოდის და აი რაც შეეხება ლოს ირემს და აი ეგეთ ცხოველებს, ყოველთვის როდესაც გაიგებენ შენს ხმას, გარბიან და სად გარბიან? მე უკვე აღარ იცი და გიწევს მე თავიდან ძებნა და ჩალიჩი და პახაობა და ასე შემდეგ. აქ რა ხდება? ეს ვიღაცა კაცი რაღაცას ჩალიჩობს. გამარჯობა სერ, რას საკეთებთ რომ გამიმხილოთ თუ შეიძლება? ვის კлауჯიგარო? რას კлауჯიგარო? რამე სერიოზული გაქვს მოხოდილი და მე არ ვიცი. ა ვადაობ ამის ნაკვალევს მე შეხედავ, ანუ ცხოველი რომელიც წინააღმდეგაც მიდის, მაგის ნაკვალევი ჩემთან რაც ჩანს. ვაიმე, დაცვენადიროს ბიჭო ეს უპატრონო. ანუ სერიოზულად ჯიგარო, მართლა ჩალიჩებ მაგას? ვაიმე, ვაიმე, მოკდი, ხوار მეღადავები. აუ ეხა შეჭამს ბიჭო. არა, მოკდი. ვაიმე, ტიპი სად გადავარჩინე და ამუღამეთ. მაგრამ გადავარჩინე? ანუ რანაირად მოკდა ძმაო? ანუ სანამ შეეხებოდა მოუკალი და თვითა რანაირად? მოკდა ეს უბედური. საწოდავი. არა, მე კი და თვითა მჩადა. აუ, ამის ხეზე დავჭექი შეფთვით, what the fuck? ბოდიში. იუბედოს ყველაფერი წავართ იმენა, ჯერ ხო დათმა მოკლა, მაგისი ნადირი მიავიღე, მე რეცხენიც დავატეხე, რა ვიცი, ყველაფერი გაუგეთე იმ კაცს. მაგრამ ეგ მე მგონი ბაგი იყო, რასაც მე უყურებდი, იმიტომ რომ აშკარა დათვი მოუკალი, სანამ კაც შეეხებოდა, მაგრამ ის მაინც მოკდა, თავიშით მოკდა. ანუ შეიძლება გულმა დაარტყა ეხა. რა ვიცი, ძალიან შეულებრივი ამბავია, მაგალა დათვი რო შენს კემოდის, რომ გულმა ხიოს და აი რა ხოგისები ხართ ბიჭო, სად აჭრი რო ჭრი ჰა? ეხა თუ ცხენი დამებრიდა თქვენ გირტყავთ თავყმაში თქვენი. აუ ხო არ გადაობ, ადგა ბიჭო ჩემი ცხენი. იმენა ცხენი კი არა, ნადირია ჩეულები. ტიპი საიდან გადავარდა და გადარჩა? ანუ თუ დაამუღამეთ ბიჭო, რა ნადირი რამე მყავს. აი ხო მივდიოდი რა. აი კაკრას მომიჭრეს გზა, ესე მოდიოდნენ და აი ქედან უპა რა გადავარდა სადღაცა ხევში და ეხზე დგას ხო შიანა და იმენა. რაღაცა ვაჭაბოთ ჩემი, უი არა მაქვს არაფერი. ცხენი მყავს რემბო იმენა. აი ეს ის არის ბიჭო, წეღა რო დამეჯახა და ერთი რო დაუბრიდე მე შეეში და ამას ნახე როგორ გარბის. შემოვედით მეგობრებო ლეგენდარული ლოსის ტერიტორიაზე, კომენტარებში დაწერეთ რომელიც მოკლა უფრო რთული
იქნება თქვენი აზრით ლოსის თუ მგლის. პირველი ნაკვალევი ძალიან მარტივად ვიპოვეთ, ეს არის გადაკეცილი ხე, ეს თავს იფხანენ ხოლმე ეს და აი ეს რაღაცებს მართებენ ხოლმე ხეებს. მშვილდის არის ხომ აქ ბიჭო? აა ოკეი, მშვილდის გადმაღება დამოვიწყდა, მე მაპატიეთ. ესე წავიდა ბიჭო ლეგენდარულ ლოსი, ესე რა დავიდა, ხო არ მეღადავები. ანუ სრულიად სხვა მიმართულებით მიდის, ძალიან არაპროგნოზირებადი ლოსი არის, არ მომწონს მე ეგ ფაქტი. აა ბაზარი არ არის მეორე ნაკვალევის დავაფიქსირე, მეთქი იქ ნაკვალევი წყდება და დამერხათ ხო, მაგრამ არა, ვიპოვე ნაკვალევი, that's cool. ოკეი, არტურში მაგვითხრა რომ ჯერ კიდე უგზა გვაქვს რო გასავლელიო, ხარაშო. ეხლა მესამე ნაკვალევს ნახავთ და უკვე შეგვეძლება დანახვა ჩვენი მსხვერპლის, ჩვენი ლეგენდარული ლოსის მეგობრებო. ძალიან ნერვიულობ თუ სიმართლე განიტერესებს, მართალია სანერვიულო ბევრი არ არის, მგელთან შედარებით ნაკლებად ხიფათიანია ეს ცხოველი, მაგრამ შეიძლება გამექცეს. ეს არის ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა, რაც შემიძლია გამოვყო. ატყა, ვიპოვეთ, ხო არ მეღადავები. აი ხლა უნდა გამოჩნდეს ლეგენდარული ლოსი წესით. წესით უნდა გამოჩნდეს. დაჟე აი შემიძლია რომ ვიდგე და გამოჩნდება მე მგონი. ნაკვალევი აქ თავდება და სადღაც ჯანდაბაში მიდის მე მაინტერესებს. ანუ ეხა მე რა მგონია რომ აი მაზე გადავალ და ეგრევე დავინახავ ლოს. იმის რა არის? ეს ცხოველი. ა ფარშევანგი ყოფილა ჩემი, მეთქი ლოსი და ეგ არის თქო. What the fuck? ლოსი რა ნაადამია ფარშევანგში? მე და თვალში მაქვს გარღვევა. ვაიმე ვხედავ. ხედავამ დამპალს ვხედავ. ხახით რომ ხელარამია ბიჭო. აი მოდი ნელა მივეპაროთ, ოღონდ არ მინდა თან რო გამექცეს, ანუ ეგ კიდე ცალკე პრობლემაა რა. ბიჭო, პროსტა პრობლემა რაშია ეხა? ის არის მაქვს ძალიან ცოტა, აი საოცრად ცოტა მაქვს ისრები, სამი ცალი ის არის მაქვს და ამ სამი ცალში რამენად უნდა მოუკლა ეს ლოსი და სამივე ის არის თავში უნდა დაუმიზნო. ანუ იმედია რომ მოკვდება. ერთი ერთი ის არის. არა. თავინო შემოატრიალე შენაგავო. მოდი აქ ბოლო ის არის მაქვს ბიჭო, შეზედა სახარჯი, მოდი. აბარა, ძმაო, აბარა. ვაიმე, როგორ ვინერვიულე, ხო არ ხატაო. ის არის მქონდა სულ რაღაც სამი ცალი რა დარჩენილი. ეგ ის არის ან მოკლავდა, ან არა და ისე დავადე თავში ის არის რომ მოკდა ხალხო. ანუ ნახეთ იმენა პირამიდ ცხვირში დავადე ის არის და მაგიტომ მოკდა სავარაუდოდ. I mean that's cool man. ანუ ვაფშე ჩემი ისრები აუკრიფტო 100 ძახი. ისრები მინდათო, მაგრამ ანუ სხვა გზა არ არის რეალურად. ერთი ის არის მაგ მაინც წავიდე უნდა ვიყიდო ისრები. ვაფშე ანაც მოახერხე და ისრების გაეშია. წამოვიდი ლეგენდარულ ცხოველებზე სადაც დიოთ არ ვესმის. გავსკინოთ ჩვენი ლეგენდარული ლოსი და წავიღოთ ამისი ტყავი გამოგვადგება. იმედია. მოდი ჩემო ცხენო, მოდი ახალი ლეგენდარული ტყავი უნდა დაგადო ზემოდან. მე კიდე ბიჭო ის მახსენდება წეღან ჩემო ცხენმა რა გააკეთა იმენა. რაღაცა საოცრება ხნა მეთქი ხა ის თან არ მქონდა ის გასაცოცხლებელი წამალი რა. რედაჩი ცხენი გიკვდებათ სხვათა შორის მაგ დროს გჭირდებათ რივაივერი გამაცოცხლებელი. მეც გასაცოცხლებს თქვენ ცხენს და თან არ მქონდა ეგ რივაივერი და მეთქი რომ გადავარ და იქით რო აი რო წაიღო რა. ხოა ხა მეთქი ვსო ხა ამათ სამაცხენს ავიღებ და იმით ვივლი მეთქი, მაგრამ გადარჩა ბიჭო, გადარჩა რა საინტერესოც არ უნდა იყოს. აქ ახლოს არის ქალაქი ანესბურგი, პატარა ქალაქი არის, სადაც იარაღების მაღაზია არის და შესაბამისად იქ უნდა მივიდე აუცილებლად და უნდა ვიყიდო შვილდის სარიკეა და ისრები, იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელია სამი ისრით, სამი ისარი არა დაჟე ერთი ისარი მაქვს გადარჩენილი, რომ რამე მოკლა განსაკუთრებით ლეგენდარული კრაკაძილი. ოიმე ჩემი ხო არ მეღადავები რა არის ეს მაო. ანუ რედეჩი რა აღარ მოხდება პროსტა, ანუ პროსტა ტიპი მოდიოდა ცხენი ან ცხენით არა ცხენით აღარ მოდიოდა ცხენი მოდიოდა მარტო. ანუ ამას უკვე დატოვებული ხონდა ტანიდან სული ხო და რავი გავლოთ და შეიძლება რამე კაი ქონდეს ხოლმე, იმიტომ რომ ესეთ საით პატარა ბისიებზე კაი რაღაცები აჰა შვენიერი 4 ოქროს კვილი ძალიან კაი. ჩვენ ხوار მოკალი ჯიგარო ეს კაცი შემკვლელი სახე არ არის. ჩამოვედით ენესბურგში, აუ ეს ქალაქი იმენა არ მევასებათ მაგრამ ძალიან პატარა ქალაქი არის რა. მაგრამ ახლა მე რაც მაინტერესებს არის იარაღი რაღა იყო და იარაღების მაღაზია, იმიტომ რომ ისრები უნდა ვიყიდო აუცილებლად. სხვა ამ ქალაქში და დაფერი არ მესაქმება. აქ შევიდეთ იარაღების მაღაზიაში სადაც ვიყიდი ისრებს, აი ისრები ახლა ყველაზე მეტად ჭირდება ალბათ, გამარჯობა. ბოდიში, კარიბის შემოვანგრია და ძალიან უკულტურო ჩემოვედი. წესით და რიგით უნდა გქონდეთ ისრები, ანუ ისრები რო არ გქონდეს ახლა ამ განსმის დაუბრუნდა, იმიტომ რომ იერაღების მაღაზიაში ის არის არ გქონდეთ, ეს არის რავი. თან 25 ცენტი ღირს. აჰა, 40 ის არის მაქვს, საკაიფოდ, ანუ 40 ის არის იმენა ყველაფერში მეყოფა. შემდეგი გაჩერება არის ლეგენდარული თხუნელა, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პატარა ლეგენდარული ცხოველი Red Dead Redemption 2-ში. ანუ იმდე ანუ ზოგადად პატარა ცხოველი არის ეს თხუნელა, მაგრამ ლეგენდარული თხუნელა მაინც სხვა ყველა თხუნელაზე დიდი არის, მაგრამ იმასაც გეუბნებით რომ ანუ მარტივი არ გეგონათ მაგის მოკლა და საკმაოდ რთული დასაფიქსირებელია, იმიტომ რომ იდეალურად ფარავს ყვალს, აი იდეალურად, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ შუდისით არ გამიჭირდება მოკლა. ნახოთ, აი ძალიან მაინტერესებს ეგ ფაქტი რა, ერთი ის არის იქნება საკმარისი თუ რამოდენიმე დასჭირდება. მე ვიღაცა დახმარება ჭირდება მე მგონი. აუ მეღადავები, ეს ის გველნაკმენი კაცი არის ისე. არა გველნაკმენი კაცი ბიჭო, ტიპს ფეხი აქვს მოყოლილი ხაფანში. მაიცა კაცო არ არის პრობლემა, დისან
ძან ძან რაზია საუბარი ჯიგარო ბიდი გაღი გავაგებთ გავაგებთ ჯიგარო შენ ფეხი ფეხს ხო გძნობ კი თავარია გარ ესე იგი ზვალი არ არის კატეხილი კარგად ხარ კაი ნუ გაკონესი ხარ კაცო ვის არ მოყოლია ფეხი ხაფანგში და ვის არ მოძდრომია ფეხი კაცო რა და ლეგენდარული თახვის ტერიტორიაზე შემოვედით მეგობრებო ლეგენდარული თახვია თუ თხუნ ელაზუსტად არ ვიცი მაგრამ ფაქტი ისე რომ შვილდისარემ ჭირდება მაგის მოსაკლავად და რამდენად სწრაფად მოახერხე და დავაფიქსირე პირველი ნაკვალევი იმენა შემოვედით უარა აქ დამხვდა ნაკვალევი იმენა მობრძანდიო გენაცვალეო ნაკვალევმა მითხრა კაი არტურ მაგვითხრა რომ საკმაოდ შორს არის ჩვენი თხუნელა რომელსაც ვეძებთ ნაკვალევი ესე მიდის როგორც ჩანს ისე ცნობისათვის არ გიჩევთ რეკომენდაციას არ გაუწევ ესეც წლებში სიარულს იმიტომ რომ ძალიან ხშირია შემთხვევა რომ კრაკაძილი ამოგიხდეთ მანდიდან და შეგჭამოთ ან გადაკლაპოთ პირდაპირ გაგატაროთ ეგრევე მეტაბოლიზმში მაგრამ მე რისკიანი ადამიანი ვარ ზოგადად რა და მაგიტო დავდივარ ესეც წლებში სერიოზულად ვიძახი რა ძალიან ბევრი ადამიანი ესეთ რაღაცაზე პრობლემა არ აქვს მაგრამ აი რეალობაში აი ესე წყალში ხა არტურა რო დადის მე ვერ ჩავალ აი არ არსებობს სუდად გავხდები რა პროსტა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქვეწარმავალი არის შენი და მე კიდე ქვეწარმავლების ძალიან მეშინია არა მეშინია ერთია რა მეშინე იგი არა მეზიზღება და ალბათ მაგის გამო ეგეთ წყალში ფეხს ვერ ჩავყოფ ვერასოდეს აა მასობაში მეორე ნაკვალევიც ვიპოვეთ ეს ხე ზოგადად ალბათ იცით რომ თხუნელები ტყის თხუნელები ჭამენ ხეს და ძალიან საინტერესო ნიჭი აქვთ ამ ტყის თხუნელებს ხიდებსაც კი აკეთებენ მდინარეებს აი უზარმაზარ ხიდებს აკეთებენ ერთად რა თან დართული მუშაობი და ხესთან მუშაობა შეუძლიათ იდეალურად და უბრალოდ ამ ხეს შეხედეთ როგორ არის გადაჭმული იმენა ამასო ეხა ფეხი დავარტყა მე მგონი გადაატყდება თუ არ ვწდები ეხა უნდა ვნახო საინტერესო ნაკვალები მეორე ნაკვალევი დავაფიქსირეთ ეხა მესამე ნაკვალევსაც დავაფიქსირებთ და უკვე დავინახავთ ჩვენს ლეგენდარულ თახვს წესით თხუნელს რა თქვი არ ვიცი აი ძველი თაობა რა ვირთხას ეძახის რა აი როგორი პონტი არის ვერ წარმოიდგენთ აი შედარებით ძველი თაობა ან თახვი იქნება თხუნელად უმართლა ვირთხა ყველაფერს ვირთხას ეძახიან ანუ დიდი იმედი მაქვს რომ აი ის ცხენები ამის შეჭმული არ არის ძალიან დიდი იმედი მაქვს ანუ ამას შეხედეთ ბიჭო ნაწლავები უჩანს ცხენს ბრატ ანუ რაღაცა დიდ ცხოველს რომ მოეკლა ესენი უეჭველი ბოლომდე შეჭამდა რა მაგრამ ეს ივენა ნახევრად არის შეჭმული და რატომღაც გონია რომ ეგ ჩვენმა თხუნელამ ჩაიდინა ანუ იმედია მეც არ შემჭამს რა ვიცი ოპა ახლოს მივდივართო ხო არტურმა მოიცა ავიღოთ ჩვენი შვილის არის ამ ხერს ხარზე რომ იყიდი ატრიბუტი ვიცმაო ეხა უნდა გამოჩდეს ნო აუ ეგ ხე მეგონა ის ხო არ გადაო ოპა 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 გაიჩთა ჯიგა ანუ ჩვენში დარჩეს და მართლა ვირთხავს გავს აი იმენა დიდი ვირთხა არის არა არა ვირთხა ხო არ გადაო ნახე რა საყვანელი ცხოველია თო ანუ თან ვიძახი საყვანელი ცხოველია მეთქი და იმენა ბაშკაში დავადე ის არის ეგრევე აუ იმენა ემაში გავარტყი აი იმენა კისერში გავარტყი ანუ ჯერ მინდა რომ დაგათვალიერებინოთ რა ეს ცხოველი როგორ გამოიყურება ანუ ზოგადად თხუნელს ოკლავს არტური ესე იჭერს ხოლმე რა როგორც პატარა ცხოველს მაგრამ იმენა დიდია ეს თხუნელო რომ ხარზე გადაიკიდა ნახეთ ბიჭო რა ლამაზი ცხოველი არის თო ანუ ძალიან საყვანელი ცხოველი არის დიდი სიამოვნებით მოეფერებოდი მაგრამ არა უშავს რას ვიზამთ ლეგენდარული ცხოველი ყავ და მოსაკლავი და მოუკარით კიდეც რედდეთში გავს კინოთ ძალიან მარტივად პრობლემები არ შეიქმნება წესით მაგაზე და ადგა ჟამი და დრო მოკლისა ბულგეიტორისა კრაკაძილისა თეთრისა ჩვენისა ეხა ამას გადავკიდებ ჩემს ცხენზე და შემდგომ უკვე დავიწყებ ძიებას ლეგენდარული კრაკაძილის რომელსაც სარწმუნებული არ მოუკლავ თუ არა აი ამ ჩამოთვლილი ცხოველებიდან რომელიც დღეს მოუკალი ანუ წინასწარ ვიყავი დარწმუნებული რომ ყველა ცხოველს მოუკლავდი უპრობლემოდ მაგრამ აი ლეგენდარულ კრაკაძილზე მასლა მგონია რომ ვერ მოუკლავ განა იმის გამო რომ ან შემჭამს ან რაღაცა ისრები არ მეყოფა ყველაზე დიდი დიმეიჯი აქვს ჩვენს კრაკაძილს ანუ ერთი ჩაკბეჩი შეუძლია რომ შეჭამოს და თანამედროულად ყველაზე მეტი ჰიტპოინტი აქვს ანუ ძალიან ბევრჯერ უნდა ესროლო რომ მოკვდეს ანუ სერიოზულად მართლა ძალიან ნერვიულობ რა აი მართლა ძალიან ნერვიულობ აი ესე ძალიან არასოდეს არ შემპარებია ეჭვი ჩემს სკილებში პატარა ფოლი მეგობრებო თუ ფიქრობთ რომ მოუკლავ კრაკაძილს აუცილებლად ეს ვიდეო დალაიქეთ და თუ ფიქრობთ რომ ვერ მოუკლავ დისლაიკი დასვით და მაგის მიხედვით მივხვდები როგორ ხართ ჩემში დარწმუნებული ოჯანდაბა რაღაცა სტრანი არის მე მგონი აქ ვიღაცა რაღაცას მატყუებს და არა ეს ტყუილია ძმაო მეღადავებიან არა აქ შვილის არის არ გაომადგება მატყუებს მატყუებს ხმაზე ეტყობა ხმაზე ეტყობა რომ მატყუებს რა მოაბა ან ხო ვიცი რომ მატყუებს ხო ვიცი რომ მატყუებს შედამპალო ხო ვიცი რომ მატყუებს შედამპალო გამოაბა დამპალი ეს ხო მაინც დაგიჭირე შენ დაგაო ანუ ეგ წინასწარ ვიცოდი იმიტომ რომ გავლილი მაქვს ეგ საიდვისია და ვიცოდი რომ მატყუბდა და ბოლოტოვი მიუში ხავს უკვე შემოვედით კრაკაძილების ტერიტორიაზე ანუ ჯერ ლეგენდარულ კრაკაძილის ტერიტორიაზე არ შემოვედით უბრალოდ სეინტ დენისის სვამპებისკენ გადმოვედით შესაბამისად ძალიან ბევრი კრაკაძილი ხვდება უკვე ამ ტერიტორიაზე მაგრამ ჩვენ მივდივართ ბიგ დედის ყველაზე დიდი კრაკაძილის მოსაკლავად კაიდი შორიგზე კი ყოფილა ხო იცით კრაკაძილამდე რასაც მე უყურებ რა ვიცი თხუნელსა და კრაკაძილს შორის თითქოს მაგზე დიდი ბაძილი არისო და იმერა საათია რაც მოდივა მაგრამ კრაკაძილი უეკლოთვის მოუკლავს პრინციპში აი ეს არის ლაგრასი პატარა ქალაქი არის აი ეს არის ბიჭო თხა რო ვიზახინდეს თხა 19 აი ეს არის იმენა თხა მაგრამ
გარბის გაურკვეველი მიზნის გამო. რატო გარბის? ანუ შინაური ცხოველია მაინც ხა. You have entered in a legendary animal territory. დამიწერა. სავარაუდოდ ლოგიკას რომ მიუყვე, აქეთ ამ ხარეს უნდა იყოს ნაკვალევი, ხო? მე ეგრე მგონია. თუ აქეთ ამ ხარეს უნდა იყოს, ანუ აზია რო. ხო, აქეთ არის ლეგენდარული კრაკაძის ნაკვალევი. წესით სწორად მოვდივარ. აკი პირველი ნაკვალევი. პირველი ნაკვალევი დავაფიქსირე ხალხო. ანუ იცით რატომ არის საშიში ლეგენდარულ კრაკაძილზე ნადირობა? ანუ თვითონ კრაკაძილსო თავი დავანებო. გარშემო აი ამ ტერიტორიაზე ძალიან ბევრი კრაკაძილია, რომელიც არის ჭაობებში და შეიძლება ნებისმიერ დროს ვერ დაინახო და ფეხი დაადგა და მოგაჭამოს ის დამდგარი ფეხი. მე მოგიწევს ასკინკილი ციარული მთელი ცხოვრება. აგე მეორე ნაკვალევიც დავაფიქსირეთ, ანუ შეგვიძლია ცოტა სტრაფად ვიაროთ, ეხლა როგი თქვათო, დიდად ფრთხალი ცხოველია კრაკაძილი მეთქი მოგატყუეთ, მაგრამ ანუ გაგება შეუძლია სადვარ. აჰა, შენი არის ნაჭამი ფარშევანგი გდია? ფარშევანგი. ფარშევანგი ნიანგის ყბაში. მესამე ნაკვალევი ძმაო, რა სიძახი ბიჭო, ასე აი ხალხი ცხოვრობს რა, ანუ აი გარშემო ძალიან ახლოს ხალხი ცხოვრობს და ძალიან მაინტერესებს როგორ ახერხებენ ლეგენდარულ კრაკაძილთა ერთად ცხოვრებას. რავი, შემოდი ყავადავლიოთ ერთად და რამე ეგეთი თემები აქვს, რავი. აბა მე რატომ მეჩის მაინც და მაინც ეს კრაკაძილი? აქ ხალხი რო ცხოვრობს არაფერს არ ეჩის, ვითომ? და მეორე ფარშევანგი ნიანგის ყბაში. Must be close. ოპანა. აგევ ხედავ ხალხო, აბა პირველი ის არის ვესროლოთ. აი მე გამომეკიდება. ვაი მე მომდევს. მომდევს ხალხო, ვაი მე ავაცილე ხალხო. მოკდი რა. მოკდი, შედი დათავატირე. მოკდი. მოკდი, მოკდი. მოკდი, ბიჭო, გაჩერდი. ჰო, კაი. ვაი მე მომდევს. ვაი მე. მოდი, აბა მოდი. მოდი, აბა შემახინჯო, მოდი. მოდი შემახინჯო. 9 ის არის დაჭირდა თან თავში დააფიქსირეთ, უკან გადაახვიეთ ვიდეო და ნახავთ რომ ყველა ის არის ამ ჯანდაბა ცხოველს გავარტყი თავში და 9 ის არის იყო საჭირო რომ ეს ცხოველი მომეკლა ბოლომდე და ამას შეხედეთ ხალხო რამ ხელა. ანუ ძალიან უცნაურია რომ აი ეს მარტივად საუბრობ მაშინეკაც მშვილდისრით მოვკალი რედემპტიონში. ყველაზე დიდი არსი, უზარმაზარი გიგანტური კრაკაძილი, რომელიც დაცვე დიდია. უნდა დაუგუგლოთ წონაში რამდენია კრაკაძილი. 1300 კილოგრამი ხალხო. ამჟამად 9 ისით მოვკალი 1300 კილო რაღაცა. და ჰელმენ. ყველა გეგონდება ვიდეიდან ლეგენდარული ალიგატორი უკვე ჩვენს ხელში არის და კაკას არტური ასყავს, როგორცაც კაი დიდი ხანი დაჭირდება. აი კიჭები დააცალა ეხა. ძალიან დიდი მადლობა რომ გიყვეთ, აუცილებლად ვიდეოს დალაიქებოთ და აქტივს გამოწერეთ და არ დაგავიწყეთ, როგორც ყოველთვის, მე კი როგორც ყოველთვის არ ვიცი როგორ ვიდეოს შეგხვდებით. ადიოს.